ხდება მოიზიდა და საქართველოს ჩამოიტანა გამოჩენა ამას ამერიკელ მეგობრებთან რიჩარდ რუბინთან და სტივ ჯონსონთან და ასე შემდეგ ვეთქენ შესაძლებლობა დაუსად კითხები დაგმნებული ვარ ეს მე თქვენთვის კიდევ ერთ სტიმულად იქცევა რომ სადაც ახლა წავიდეთ ყოველთვის ეს ამერიკის საფეხბურთო ძალების ლეგენდას გატოვავთ ისიც რომ არის თანრია იგივე თუნდაც ავიაკონსტრუქტორის აი ეს უნდა ამ ადამიანს ისო ძალიან დიდი თემა 1903 წელი ითვლება ავიაციის ისეთ ავიაკონსტრუქტორს ახალგაზრდას რომელიც აი ესე რომ ალექსანდრე ქართულიშვილი 1903 ეს ძალიან ნიჩერი ადამიანი რომ დედამისს ეხმარებოდა და ქართულიშვილს უწევდა ხან მას ოფიციალურად მუშაობდა ხან ორ ფრანგ და ერთ რუს ამიაკოკენტვით რომ 1927 წელს როდესაც ჩავიდა ალექსანდრე ეს არის თემა საბზულო მდგომარეობაში ფათ ეგრეთ აღვენდებოდა მასი მადლობა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ყოველთვის იქნება ჩემი ვიფასი საერთოდ. მადლობა. პირველში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხალო თავდაცვის სამინისტროს და ეროვნული სახელმწიფო აკადემიას მოწვევისთვის. დღეს იყო მართლაც შესანიშნავი დღე ჩემთვის, იმიტომ რომ ერთია რომ გამოიკვლია ალექსანდრე ქართველიშვილის სიცოცხლე და მოღვაწეობა და ჩამოიტანო საქართველოში, მაგრამ მეორეა რომ აი ეს ჩემი კვლევაძიების შედეგები წარუდგინო კურსანტებს, რომლებიც სხვა იქნებიან საქართველოს ჯარის წარმომადგენლები და დაიცავენ ჩვენი ქვეყნის საზღვრებს და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას. მათთვის ჩემი აზრით ალექსანდრე ქართველიშვილი არის კიდევ ერთი სტიმული იმისა, რომ იყვნენ კარგი ჯარისკაცები, იყვნენ კარგი ოფიცრები და უბრალოდ ამაყობდნენ ისეთი ადამიანების, როგორიც იყო ალექსანდრე ქართველიშვილი. ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში დღეს უმრად იმყოფებოდა განათლებისა და მეცნიერების პოპულარიზაციის ფონდის დირექტორი ბატონ რამაზ გულუაშვილი, რომელმაც ლექცია ჩაატარა ალექსანდრე ქართველიშვილის შესახებ. ლექცია საკმაოდ საინტერესო წარიმართა, ბოლოს კი ლექცია გაგრძელდა მკითხო-პასუხის რეჟიმში. რისთვისაც მადლობა სიხდით ბატონ რამაზ.